Ტიყოფილი მაღალჩინოსანი, რომელიც სასჯელს მატროსოვის ციხეში იხდიდა, მიიჩნევს თუ არა თავს პოლიტიკურ პატიმრად, ეს კითხვა რუსთავის ციხის დირექტორის ყოფილ მოადგილეს დაუსვით, რადგან ცოტა ხნის წინ ამავე ციხიდან გამოსულმა ვანო მერაბიშვილმა ყველა იქ მყოფს სწორედ პოლიტიკური ნიშნით დაკავებული უწოდა და ამავეს ფიქრობენ ნაციონალური მოძრაობის თუ ევროპული საქართველოს წარმომადგენლები. ჯონი ივანიშვილმა 6 წელი და 9 თვე გაატარა საპატიმროში და ის მშავდებულების წამებისა და არაადამიანური მოპყრობისთვის არის გასამართლებული. Წამებისა და არაადამიანური მოპყრობისთვის გასამართლებულ ციხის ყოფილ მაღალჩინოსანს დღეს არაფერი უთქვამს მის მიერ ჩადენილი დანაშაულების შესახებ. ჯონი ივანიშვილს არც მისი პოზიცია დაუფიქსირებია, რამდენად სამართლიანად მოიხადა სასჯელი და პოლიტიკური ნიშნით იჯდა თუ არა თითქმის 7 წელი საპატიმროში. ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხის კარი 6 წლისა და 9 თვის შემდეგ დღეს მისთვის 11 საათისთვის გაიხადა. Ყოფილი მაღალჩინოსნის სახელი, გვარი და საქმე დღეს აღარ ახსოვთ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს. იმ ადამიანებს ვისი მართველობის პერიოდშიც ჯონი ივანიშვილი რუსთავის ნომერ 6 პენიტენციური დაწესებულების უფროსის მოადგილე იყო. ოპოზიციური გუნდის წევრებს ვინც ღიად საუბრობს, რომ ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხეში პატიმრები პოლიტიკური ნიშნით ხედან. Სწორედ 31 მსჯავრდებულს შორის იყო ჯონი ივანიშვილიც. Ам сакмез არ ვიცნობ და როგორ ნაკითხა. Თქვენი ხელისუფლების პერიოდში იყო ის რუსთავის ციხის უფროსის მოადგინე, რომელიც ამ ბრალდებით და თქვენი კითხვა გავიგე, როცა არ ვიცნობ საქმეს როგორ ნაკიპასუხოთ რამე? ამებაში ბრალდებული ადამიანი შეიძლება პოლიტპატიმრად მივიჩნიოთ, ბატონო. მისმის რომ ჩემ პასუხი არ მოგწოთ, მაგრამ ერთდაგი გიკითხეთ რამე? Ну, გიკითხებით და ამ კონკრეტული პასუხი როგორ? ხო და ჩემ პასუხი ტესტი არის ის კი არა, ვის ხელი რას აბრალებს ხელისუფლება. Ам შემთხვევაში არ ვიცნობ. Арамет ის დამოუკიდებელი სასამართლო არის თუ არა? რა თქმა უნდა, მატროსოვზე არიან პოლიტიკური პატიმრები და სწორედ ამიტომ თვლით რომ ნებისმიერი შეთანხმება თუ ხელისუფლება სურს ნორმალიზაცია სიტუაციის და პოლიტიკური კრიზისიდან გამოსვლა აუცილებლად უნდა ეხებოდეს არამხოლოდ საარჩევნო სისტემას, არამედ ასევე პოლიტიკურ პატიმრებს. ნამდვილად არ ვიცნობ ამ საქმეს. პირველად მესმის ეს გვარის გულწრფელად გეუბნებით, გავეცნობი და მერე გეტყვით კომიტეტს. მათან პოზიციას ეწინააღმდეგება ოპოზიციის ნაწილი. ჩადენილი აქვს წამება ეს დანაშაული, ის არავითარ შემთხვევაში პოლიტპატიმარი არ შეიძლება იყოს. არა მარტო ამ კონკრეტულ ფაქტზე ვამბობ, საერთოდ ვამბობ, არც მერაბიშვილი არ არის რა თქმა უნდა ჩემთვის პოლიტპატიმარი. მე არ ვეთანხმები არც იმას, რომ მერაბიშვილი პოლიტპატიმარი იყო, არ ვეთანხმები და არც იმას, რომ მატროსოვში ყველა პოლიტპატიმარია. უპასუხისმგებლო მიდგომა ასიაფასებენ მართველი გუნდის წევრები ოპოზიციის ნარატივს. მათი განცხადებით დამოუკიდებელი სასამართლოს პირობებში პოლიტიკური ნიშნით დევნა გამორიცხულია. ვინც ჩაიდინა დანაშაული და მით უმეტეს ისეთი დანაშაულები, რომელიც ადამიანის მიმართ არაჰუმანურ და წამების მოპყრობას ეხება, ესეთი ყველა ადამიანი აგებს პასუხს კანონის წინაშე. როდესაც საუბრობს მერაბიშვილი პოლიტპატიმრებზე და მათ შორის ასახელებს იმ ადამიანებს, რომლებიც წამებაში და არაადამიანურ მოპყრობაში იყვნენ ჩართული, ბუნებრივია ამ განცხადებას ვერანაირი ვერც გამართლება და ვერც ახსნა ვერ ექნება. ციხის ყოფილი მაღალჩინოსანი 2013 წელს დააკავეს გამოძიების ინფორმაციით რუსთავის 6 დაწესებულების ყოფილმა დირექტორმა ვლადიმერ კაპანაძემ და ყოფილმა მოადგინემ ჯონი ივანიშვილმა მსჯავრდებულთა მიმართ მოპყრობის არაკანონიერი მეთოდები შეიმუშავეს, რომლის მიხედვითაც პატიმრებს აწამებდნენ და აშინებდნენ. მათი უშუალო ორგანიზებითა და მონაწილეობით სპეცრაზმენების მიერ ეგრეთ წოდებული კორიდორები ეწყობოდა, სადაც მსჯავრდებულებს ატარებდნენ და ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ. ციხის მაშინდელ უფროს სამსაქმეზე 8 წლით თავისუფლების აღკვეთა დაუსწრებლად აქვს მისჯილი.